ეს უგუმბათო ტაძარი მთლიანად არის მოხატულობის, ინტერიერი მთლიანად არის მოხატულობით დაფარული, არც ერთი გოჯი არ არის დატოვებული ფერწერული დეკორის გარეშე. ახან გუმბათი არ არის, ამიტომ ტაძრის მოხატულობის პროგრამის აღწერას, გაცნობას დავიწყებთ საკურთხევლის კონქით. შევხედოთ ერთორ კომპოზიციას და მეთანხმებით, რომ პალეოლოგოსური ფერწერის მშვენიერი მაგალითია ეს მოხატულობა. მაგრამ ერთი საინტერესო თავისებურება ახასიათებს ამ ფრესკულ ანსამს. თუ სტილურად სავსებით აშკარაა მისი მიკუთვნება პალეოლოგოსური მხატვრული სტილური მიმართულებისადმი, იკონოგრაფია აშკარად ლოკალურ ადგილობრივ ტრადიციას იმეორებს. მხედველობაში მაქვს საკურთხევლის კონქის კომპოზიცია, ხედავთ უფლის დიდება, ვედრება, გართულებული ვედრება, ხილვის ელემენტები ჩართული, ეგრეთ წოდებული ვიზიონერული ხილვიდან წარმოსდგება ეს ტერმინი. ცენტრში პარადული საზეიმო, თქვენთვის კარგად ცნობილი აღსაყდრებული მაცხოვარი, ფეხსადგამზე უდგავს ფეხები, მუთაკაზეა დაბძანებული, ხელში დახურული სახარებით, მაკურთხებელი მარჯვენით, ჯრული შარავანდით, სერაფიმებით, ქერუბიმებით, ტეტრამორფებით არის გარშემორტყმული, მთავარანგელოზთა გუნდი და რა თქმა უნდა ვედრებად წარმდგარი ღვთისმშობელი და იოანე ნათლისმცემელი ამ იკონოგრაფიული თემის უცვლელი ელემენტები. ნახეთ, აქ შემოდის ახალი ძალიან საინტერესო თემა, თუმცა უნდა ითქვას, რომ მაცხოვრის გამოსახულება სხვადასხვა ფორმით ხდება ხოლმე სატრიუმფო თაღზე, ანუ კონქის ზემოთ, ამ ბემაში, ან სატრიუმფო თაღზე, ისევე როგორც მანდილიონი, მისი მნიშვნელობა, მისი კულტი, ხელთუქმნელი ხატის მნიშვნელობა ქართული ეკლესიის ისტორიისთვის. ამასაც უკვე ჩვენ გვქონდა ლაპარაკი და ესეთი საინტერესო ადგილას ძალიან მნიშვნელოვან, ძალიან კაფიო თვალში საცემ ადგილას არის გამოსახული მანდილიონი. ხედავთ მაცხოვრის შარავანდი, ერთი მხრივ შარავანდია, მაგრამ მეორე მხრივ ფონსაც უქმნის. შემდეგი ისევ როგორც წალენჯიხის შემთხვევაში კონქია ცალკე საკმთავრდება, მაგრამ ეს კომპოზიცია ჩამოდის უკვე აფსიდის კედლებზეც. შემდეგ რეგისტრში გამოსახული არის ზიარება, ხო, შევხედოთ დეტალს. ღვთისმშობლისა და ეს ტეტრამორფის გამოსახულება, ხედავთ ღვთისმშობელი, ანგელოზთა დასი, რასაც მოგახსენებდით, ოდნა ვადრე პროპორციების შეცვლა, შემსუბუქებული ფიგურები, პატარა თავით, დაგრძელებული ტანით, კარგად ჩანს ღვთისმშობლის და მთავარანგელოზთა მაგალითზე. მიაქციეთ ყურადღება, აქ როგორ არის ფონი ორ ნაწილად გაყოფილი, უფრო მომწონო ნიადაგი და უფრო ლურჯი აშკარად არის ზეციური და მიწიერი სამყაროს განყოფა, რაც თავის მხრივ უფლის ბუნებოვნებაზე მითითებაა. ქვედა რეგისტრში საინტერესო კომპოზიცია, ეს თქვენთვის უკვე ნაცნობი ზიარება, ორმაგი ზიარება, პურითა და ღვინით ზიარება, და იმავდროულად მათ შორის, აი ამ ორ კომპოზიციის ორგვარ ზიარებას შორის არის ჩასმული საიდუმლო სერობა. მოდით ოდნავ გავადიდოთ საიდუმლო სერობა უფლის მიწიერი ცხოვრების ერთ-ერთი მთავარი ეპიზოდი, რომელიც ზიარებასთან არის დაკავშირებული და ამგვარად ნახეთ უბისას წმინდა გიორგის ეკლესიის საკურთხეველში ზიარება ორგვარად არის გადმოცემული, ერთი ლიტურგიკული სახით, ხოლო მეორე ასე ვთქვათ სახარებისეული ვერსიით. ნახეთ როგორი მონუმენტური, ჯერ კიდევ საიდუმლო სერობა ალბათ სატრაპეზოების უდაბნო სატრაპეზოში პირველად ვახსენე, ზიარებასთან კავშირი სრულიად აშკარაა. ხედავთ როგორი ცენტრალური ადგილი უჭირავს აი ამ დიდ მაგიდას, როგორ უხვად არის გაწყობილი მაგიდა და როგორ არის, როგორ შემოუსხდებიან მოციქულები, აი ხედავთ იუდა გაწვდილი ხელით, იოანე, რომელიც უფლის მარჯვნივარი, მისი საყვარელი მოსწავლე. შევხედოთ დეტალს,
სწორედ აი თეთრას უხვი გამოყენება ფერწერულობა აქ ჩვენივრად ჩანს. ნახეთ როგორ არის დამუშავებული ხელი, მუქიდან ნათლისკენ სვლა. შუა საუკუნეების გნებავთ ფრესკულ, გნებავთ ხაწერაში, ამასაც მოგახსენეთ, ნათლი ბნელიდან, მუქიდან ნათლისკენ აღმასვლა, ამასაც სიმბოლური მნიშვნელობა ჰქონდა, ეს არ იყო მხოლოდ მხატვრული ხერხი. ნახეთ უკვე პროფილშია გამოსახული მაცხოვარი ფრონტალურობის მნიშვნელობაზეც, მაქსიმალური კონტაქტისთვის მლოცველთან, ამაზეც არაერთხელ გვითქვამს, მაგრამ აი სწორედ ინოვაცია, მეტი თავისუფლება გვიანდელ პერიოდში, ამითაც ვშავდება, რომ კრისტე პროფილშია გამოსახული. თუმცა კი გნებავთ კისრის ფორმა, გნებავთ ნახეთ აი პეტრეს ფიგურა, რაღაცა გაფუყული შთაბეჭდილება სტოვებს. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, გარკვეული ძრა მოცულობის რეინტერპრეტაციისკენ, ახლებურად გააზრებისკენ, გადმოცემისკენ აშკარად ჩანს. თუმცა ჯერ ეს არ არის კიდე რენესანსული მოცულობის და რეალური სივრცობრივი ურთიერთმიმართებების ხანა, თქვათ ესე. როგორც მოგახსენეთ, ეს უგუმბათო ნაგებობაა, მაგრამ ასევე თვითმყოფადობა ამ პროგრამის ჩანს იმაში, რომ გუმბათის თემა ძალიან თავისებურად არის გადმოცემული კამარაში. აქ ეს არის აღმოსავლეთის ნაწილი, ხედავთ ცენტრში, შუაგულში, ანუ რეალურად გუმბათად მოიაზრება ეს ნაწილი. გამოსახულია მაცხოვარი, ყოვლის პრობელი დიდებაში, ხედავთ, ისევ აპოკალიფსური ხილვის ეს ოთხი ცხოველია გამოსახული. აქ არის გამოსახული ეგრეთ წოდებული ქრისტე ძველთა დღეთა. მნიშვნელოვანია, ხედავთ ამ ცენტრალურ ნაწილზე ყოფს ესეთი თაღები ამ სეგმენტებს ერთმანეთისგან. აურაცხელი რაოდენობის წმინდანებია გამოსახული. წინარე ეპოქაში შესაძლოა აქ ორნამენტები ყოფილიყო გამოყენებული, მაგრამ აკი მოგახსენეთ, ხალიჩისებურად არის მთელი ზედაპირი, თითქოს ეშინია, რომ დატოვოს რაღაცა ცარიელი ნაწილი. სწორედ ეს მრავალსიტყვიანობა აქ კიდევ ერთხელ დასტურდება, რასაც მოგახსენებით. ახლა ამ ფოტოზეც კარგად ჩანს, რომ კამარაში გამოსახულია სახარების 12 საუფლო დღესასწაული, ხედავთ ხარება, შობა, ნათლისღება, მირქმა, ფერის ცვალება და ასე შემდეგ. ამ კომპოზიციებში მოდით ნახოთ. ხო, შემდეგი აი აქ ხედავთ არის ჯვარცმა, აქ გარდამოხსნა, საფლავად დადება და ამ კომპოზიციების გამყოფ არქიტექტურულ ელემენტებზე უხვად არიან წარმოდგენილნი წმინდანები. შემდეგ რეგისტრში უფრო მოკლეა, უფრო ნაკლები სიმაღლის არის ეს რეგისტრი. წმინდა გიორგის ციკლია გამოსახული და ეს ბუნებრივია, გახსოვთ, როდესაც ნაკიფარის წმინდა გიორგის თევდორესეულ მოხატულობაზე ვლაპარაკობდით, ანგნებავთ სეტის წმინდა გიორგის ეკლესიის საკურთხევლის წინა მდებარე ჯვარზე, იქაც ვთქვით, რომ ეს განვითარებული აგეოგრაფიული ციკლია. და სრულიად ლოგიკურია, რომ წმინდა გიორგისადმი მიძღვნილ ამ ეკლესიაშიც გამოსახულია ძალიან ვრცელი ციკლი, აი მისი სასწაულებია აქ გამოსახული. პეიზაჟურ ფონებს მიაქციეთ ყურადღება, როგორ გართულებულია, რაზეც ვილაპარაკეთ ცოტა ხნის წინ. აი ნახეთ, ძალიან არაფერში არ შეგეშლებათ, ესეთი ძალიან პირობითი წაკვეთილ თავიანი მთები, გეგონება რაღაცა ლეგოს კუბიკებით არის აწყობილი, რა თქმა უნდა, რეალურ მთასთან არაფერი საერთო არ აქვს, ესეთი სტილიზაცია. მაგრამ ნახეთ ეს მთებიც როგორ ამეტყველებს უკაცრავად, როგორ ამეტყველებული არიან, როგორ დინამიური ხასიათი აქვს. აი მოდით ნახოთ ახლა, ისევ ნახეთ სარკმლის წირთხში ორი მთავარანგელოზი სამწერობლებით, რიპიდიონ ბერძნულად, ფლაბელუმ ლათინურად არიან გამოსახულნი. უკვე რეალურ ცხოვრებაზე, ყოფაზე დაკვირვება ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანია, როგორც ვთქვით, ამ პერიოდის მოხატულობისთვის და მართლაც
მატერიალური კულტურის მკვლევართათვის ძალიან ძვირფასი ვიზუალური მასალაა. ნახეთ, რამდენ გვარი ჭურჭელია გამოსახული აქ პირდაპირ შეიძლება რაღაცა მასალაც კი გაადევნოს, მასალასაც გაცმა თვალი. ნახეთ, ყველაზე ცენტრალური, აქ ნახეთ, ჩადანებიც კი გამოსახული, ნუ ეს პური ხედავთ, აქ თევზი ყველაზე უფრო ცენტრალური, მაცხოვრის ქვემოთ, ცენტრალურ ღერძზე არის გამოსახული. ხათ ბარძიმზეა აშკარად მითითება, მინიშნება და თევზია გამოსახული. თევზის იხთუს მნიშვნელობა, ქრისტეს დაშიფრული. ესეთი გამოსახულება ადრე ქრისტიანული ხანიდან არის ცნობილი. სწორედ ამ სივრცობრივ ურთიერთმიმართებაზე მოგახსენებდით, ერთი მხრივ ისევ ეს უკუ პერსპექტივი, ნახეთ როგორ ამოყირავებულია მაგიდის ზედაპირი, მაგრამ ამგვარი ფიგურა, ზურგით გამოსახული ფიგურა წარმოუდგენელი რამ იყო წინანდელ პერიოდში. წინარე ხანისგან განსხვავებით უფრო ერთგვაროვანია ფერწერა, საკუთრივ კოლორიტს გულისხმობ, ფერებს გულისხმობ, არ არის მრავალფეროვანი. საერთოა ესეთი ჩამუქებული მოლურჯო ფონი გარკვეულ განწყობას ქმნის. შეხედეთ, აი აქაც თუნდაც ატენის მრავალფეროვნება, თუნდაც ყინწვისის და ვარძიის ძალიან ნიუანსირებული ფერწერა მივიწყებულია და ნახეთ, სულ რამდენიმე ტონია გამოყენებული, გაღიადებებით მათი ინტენსივობა იცვლება, მაგრამ ოდნა მოყავისფრო, ოდნა მოვარდისფრო, ცოტა უფრო შინდისფერში გადასული მოყავისფრო და ცისფრისა და რუხის სხვადასხვა გრადაციები, მაგრამ მთლიანობაში ისეთი მრავალფეროვნება, რაც წინარე ხანაში იყო, აქ აღარ არის. რახან, როგორც მოგახსენეთ, ისიხასტური მოძრაობის, ისიხასტური სწავლების ძალიან ძლიერი გავლენაა პალეოლოგოსურ ფერწერაში. მოდით ამ პერიოდის ქართული ხელოვნების პალეოლოგოსური მხატვრობის ნიშნით აღბეჭდილი ქართული შუა საუკუნეების მე-14 საუკუნის, მე-13 საუკუნის მიწურულის, გულისხმობ დავით ნარინის ეგვტერს და მე-14 საუკუნის მიწურულამდე, აი ამ პერიოდში შექმნილი ქართული მონუმენტური მხატვრობის მიმოხილვა დავასრულოთ უბისის წმინდა გიორგის ეკლესიის ფერისცვალების აი ამ გამოსახულებით. როგორც გითხარით, ძალიან ბევრი წმინდანია, ასკეტია, განსაკუთრებით თვალში გეცემათ მესვეტეთა გამოსახულებები, სხვათაშორის სირიასთან კავშირი, სპირიტუალური კავშირი, სულიერი კავშირები საქართველოსა და სირიას შორის, იმთავითვე 6-ე საუკუნიდან მოყოლებული სხვადასხვა ფორმით ჩდება ქართულ საეკლესიო შუა საუკუნეების კულტურაში. მაგრამ აი აქ კიდევ ერთი დამატებითი იმპულსი იყო, თუ რატომ არიან გამოსახული მესვეტეების, ვინმე ონ მესვეტეს, ვინმე ონ უმცროსის, ვინმე ონ ალეპოელი. და საინტერესო რომ რეალური აი პილასტრების თავზე არიან გამოსახულები, თითქოს აი ამ სვეტს იმეორებენ ინტერიერში, ეკლესიის ინტერიერში. აქ, როგორც ცნობილია, ასკეტი იყო დაფუძნებული, მაგრამ სვეტზე კი არ იყო დაფუძნებული, არამედ კოშკში ცხოვრობდა და აი ეს იყო დამატებითი და როდესაც გაივლით გზიდანაც ჩანს ეს კოშკურა, აი ამითაც კიდე უფრო გამართლებული იყო მჭყალებში აი მესვეტეების მრავალრიცხოვანი გამოსახულება წმინდა გიორგის ეკლესიაში.